აქ შეჭამ თუ მანდ მოგიტანო? არ მინდა დიანა, არ მინდა ეს ჩახოხბილიც მეყო, ბლინები აღარ მინდა. ესე იგი მანდ მოგიტანო. ნახე რა გემრიელია გასინჯე, მგონი მართლა ძალიან კარგი გამომივიდა. არ მინდა, არ მინდა, მართლა არ მინდა, არ მინდა, არ მინდა. მაშინ მე შევჭამ. მე აბაზანაში შევა მე. ის პასტა გიყიდე საბავშვო ლაშუნა. შევალ მე გამოვიცვი, მერე კაფეტერიაში უნდა ჩავიდე. ლაშუნა, პერანგი გაგიუთავე. ერთ წუთით, ერთ წუთით. ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. მოდი, მოდი, ელენე, მოდი. ლაშა რა ხდება? არაფერი, არაფერი. ვაღაც ყვავილები მოგართვეს? მე არა, შენ გამოგიგზავნა დიანა, გამომართვე. მე ავედი ჩემ ოთახში. არსადაც არ ახვალ ვაჟბატონო, მიდი დადექ შენ ადგილას. ჩვენ ლაპარაკი ჯერ არ დაგვიმთავრებია. მოიცადე, რა მოხდა ეხლა რა დააშავა? მე არაფერი არ დავიშავებია, მასწავლებელი რაღაცებს მაბრალებს. არაფერსაც არ გაბრალებს. ნუ წყნარად ვიჯექ ჩემთვის. არაფერსაც არ გაბრალებს, იმანაც სწორედ ესე თქვა. თავისთვის იჯ და წყნარად. მერხზეო! და თან ზურგით მასწავლებლის მერხზეო! კარგი, გაიყო, რა მოგივიდა დაწყნარდი დამშვიდი კაცო რა. მე რო შემოვიდე, ხო ჩამოვედი. ლაშა, ერთი კითხე, ლუკას ცხვირში წიგნი რატო ჩაარტყა? რა? ბავშვს ჩაარტყი წიგნი ბიჭო, ჰა? შემთხვევით მოხდა, ძალით არ მინდოდა. შემთხვევით თვალში რომ მოხვედროდა? ხო. თვალში როგორ მოხდებოდა, ცხვირში დაუმიზნე. შენ არ იცი რომ ადამიანებს არ უნდა ჩაარტყა რაღაცეები, მით უმეტეს წიგნი? საკონტროლოს არ მაწევნებდა, ხელს აფარებდა. და ამიტომ რა ჩაარტყა? აბა რა მექნა, მერე ცხვირზე მოვეკიდე ხელი და დავინახე. ეს გამაგიჟებს რა ნიკა მომისმინე? შეიგნე რომ ესე მოქცევა არ შეიძლება, გაიგე? წინა კვირაში დამიბარეს არ სწავლობსო, ეხლა დამიბარეს იჩხუბაო. გავგიჟდები რა. შავიძე, რატო არ ესმის, რომ ჩემ თავში არ შედის და ტყუილ ნერვებს რატო იშლის? რამდენი ხანია მინდა გითხრა და აი გადავწყვიტე და ცოლად გამომყვები? აი ეს უკვე კარგია. რო გამოვა პირდაპირ ამას ვეტყვი. თეკლა როგორ ხარ? აქედან როგორ, საიდან? პატა ძალიან მეჩქარება უნივერსიტეტში დღეს თან რაღაც წერა მაქვს. ხო და ეხლა უნდა გავიქცე მოვემზადო. და თეკლა ერთი წუთით რა რაღაც უნდა გითხრა. მოიცა ერთი წუთით. თეკლა ერთი წუთით რაღაც მაქვს შენთვის სათქმელი და თეკლა ერთი წუთით რაღაც მაქვს შენთვის სათქმელი. თეკლა ერთი წუთით ძალიან ხო მომისმინე, კარგი მითხარი, ოღონდ მეც უნდა გითხრა რაღაც. მართლა? ხო. კარგი, მაშინ ჯერ შენ მითხარი. არა, ჯერ შენ მითხარი. არა, თეკლა, ჯერ შენ მითხარი. კარგი, პატა, ჩემ ფეხზე დგახარ. უი, უი, თეკლა, ბოდიშს გიხდი, უკაცრავად ვერ დამინახე. მაგრამ ეხლა ჩემი სათქმელი აღარ გამოდის და აბა ხო, კარგი, პატა, აბაზანაში შევალ და იქ მითხარი გავიტყვი. თეკლა, ერთი წუთით, არ პატა, მითხარი! თეკლა! ცოლად გამომყვები? პატა, მითხარი, მესმის აქ? თეკლა, ცოლად გამომყვები, თეკლა? პატა, მითხარი, მითხარი, მესმის, მესმის. თეკლა, ცოლად გამომყვები, თეკლა? პატა, რატომ არ მითხარი, რაც უნდა გეთქვა? ერთი წუთი მომისმინე, ეხლა გეუბნები, მაგრამ ეტყობა ვერ გაიგე. აი არ დადექი ძალიან ხო, დადე ეს. მეჩქარება, პატა. ორი წუთი დამაცადე, რაღაც მაქვს მნიშვნელოვანი ჩემთვის სათქმელი, ხო? თეკლა.. ამარა კურსით შეხედე პირველად და გამეცინა ესე. და შემიხედი აქედან შენ თეკლა დაჯექი მუხლებს დადექი, შენც ესე არ გამოვა, დადექი ერთი წუთი. თეკლა, მოკლედ დიდი ხანია მინდა გითხრა და ეხლა გადავწყვიტე რომ უნდა გითხრა რომ მორჩი და წახვალ? რა ხდება ბატონო პროფესორო, რა როდის მოხვედი, რას აკეთებ აქ, ვერ გავიგე, ამიხსენი რა ხდება ბატონო პროფესორო? არაფერ, დღეს დილით მოვედი, ჩემ ანტენას ილუსტრირებას ვუკეთებდი. მორჩი და წავალ. კარგად წავიკავ. ნახვამდის, კარგით. ახი ეს გიში ბოდიში ხო? არა, იყავით, ნუ შეწუხდები. კი, არა, არ წუხდები, გაგაცილებ და გავაგრძელებ მე. კი ბატონო. პაატა დამაგვიანდა რა. თეკლა ერთი წუთით მომისმინე, ორი არა, კიდევ ერთხელ უნდა გავირეპეტიციო ამ წის, რატო არაფერი არ გამოდის, რა არის, ვერ გავიგე. თეკლა. მე შენ ძალიან დიდი ხანია მიყვარხარ და ძალიან მდაცვალი მაგ. თეკლა, შენ ხარ ჩემ. პაატა, რას აკეთებ? რა? რას აკეთებ? რას ვაკეთებ? თეკლა. მსხალს გამithლი თეკლა. ჰა? კარგი პაატა რა, შენ თვითონ გათავდე მეჩქარება ძალიან. რა მჭირს რა მსხალზე გამოდის და იმაზე რატო არ გამოდის? შეიგნე რომ სწავლას უნდა მიეჩვიო, გაიგე? ხედავ რას მეუბნება, სწავლას უნდა მიეჩვიო. კარგი. წავკითხავ ერთ წიგნს, წავკითხავ მეორეს, მესამეს, მეოთხეს. მერე შევჯდები ამ წიგნებზე, გავყიდი ყველაფერს, ვიყიდი წიგნებს და გავხდები ჩაქცეული განათლებული ბავშვი. ნუ ბოდიალობ ერთი რაღაცებს, ნუ ბოდიალობ ნიკა რა. არავის არ უყვარ რა. კარგი, ეხლა ნუ დაიწყე ეს წუწუნი. რა შენ რა განერმულობს? შენ მაინც დიანას უყვარხარ და მე? და ისე, იცი რა მაინტერესებს, მთელი გზა მაგაზე ვფიქრობდი და დიანას სახლი არა აქვს? რატომ ეკითხები? რავი, მაინც რო არ ჩაგვესიძოს, მაგიტომ. შენ ბევრს ნუ ტლიკინებ და შედი ეხლა ხელპირი დაიბანე, მერე იმეცადნი და ჩააბარე ყველაფერი დედაშენს. მიდი, ჩქარა, სწრაფად. ნახე ნუ თან მიზოზინებს კაცს. შედი მეთქი რომ გეუბნები. ენენე, ისე პრინციპში რაღაცაში მართალია ეს ხო იცი? რაღაცა გეგონება ქალები იყო ისე მექცევა ეს დია. კარგია ლაშა, ხო ხედავ ქმრობა არ გამოგდის და ეგ მაინც ცადე. შენ იხუმრე და დღეს უკვე 10 SMS-ი მომწერა, აი განახებ. არა, არ წაგაკითხებ. 10 SMS-ი მომწერა, 10. კარგი რა. გუშინ კიდე სადღაც დამპატიჟა. დღეს აგერ ეს ყვავილები. შეიძლება მომიტაცოს და სადმე სოფლად დამალოს. ნუ დაიწყე შენც ნიკასავით წუწუნი. წუწუნი კი არა, წინასწარვე გეუბნები მე არ დავრჩები. წავალ მე გამოვიცვლი და ჩამოვალ. მე კიდე გავალ აივანზე გავალ ერთი გადავიხე და ცეცხლით გული ხო არ დავწყე. აჰა, აი. აჰა, SMS-იც მომწერა რა არ მინდა, არ წავიკითხავ, საერთოდ დავტოვებ ამ ტელეფონს აქ და აღარ მინდა არაფერი გამაგებეთ. რა. ამ ლაშა ბიძია SMS-ი მოგივიდა. ლაშა ბიძია დიანა გწერს. რა? ჩემო მონადირე, მე შენი შველი ვარ და მოდი. და მოდი მომინადირე. ფუ. მოიცა. ლაშა ბიძია, შენ ტელეფონი მე მაქვს. არა, მოდი, გადავწყვიტე, რაც არ უნდა იყოს, უნდა მივიდე და უნდა უთხრე, ხო? არა, არა, არ არსებობს, არა, არა. ბატა, არა, შანსი არ არის, ვერ მოვა. ილაპარაკე, ილაპარაკე. რა ვილაპარაკო, სუფრაზე ვარ, სუფრაზე. სუფრაზე, გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ, გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, აბა. გაგვიმარჯოს, ბედნიერება გაგვიმარჯვებს, კარგად იყავით ხო? აბა გაგიმარჯვებს. არ გესმის? ჭამეთ რაღაცა ისე, ჭამეთ ისე უსვამთ, ისე უზმოზე უსვამთ, ხო? ხო, არ გესმის ახლა? გაგვიმარჯვებს რა. მადლობა. გაიხარე, გაიხარეთ. თეკლა ცოლად გამომყვ. ვაიმე რა ხდება რა, აი ბოლო გამაგებული რა ხდება? რა გექნეს თან, რა გინდა აქ, რა გინდა? რას ქვია მე რა მინდა თქვენ რა გინდათ აქ არ შეიძლება რა გჭირთ რა აყრიფე ახლა ეს მანდარინები და მიირთვი. ცოტა ხანი დავჯდები რა აქ, ხო რა შეგიშლი ხელს? კი, შემიშლი ქალბატონო ნუ ხელს შემიშლი. კარგი. და ისეთი რამე უნდა მოგიტყვე. გუშინ ვიყავი ჩემ ინდირასთან, ბავშვს ახალი ტანსაცმელი მივუტანე. მერე? ჯერ 4 თვისაა ბავშვი და ისეთი რამე იქისრა რომ გითხრა გაგიჟდები. რაღა გაგიჟება გინდა, მაგრამ მაინც. ქალბატონო რა ხდება? ხო და რას გეუბნებოდა, ესე იგი რომ დაინახა ის ახალი ტანსაცმელი ამ ბავშვმა, რა ქნა იცი? ჩაიფსა. ჩაიფსა. იცი რატო? რატო ჩაიფსა? რატო ეს ქალბატონო დროზე მოყევით, რატო ჩაიფსა? რატო და რომ გაეხადათ ის ძველი და ახალი ჩაიცვათ რა ნიჭიერი ენა ცვალოს ბებო. ქალბატონო, ეს ვაიმე გავგიჟდები, ეხლა გავგიჟდები, მიდიხართ ხო თქვენ მე მგონი მიდიხართ ხო უკვე ხო? აივანზე გავალ რაღაც საქმე. რა გინდათ აივანზე, აქ არის გარეთ, აქედან არის გარეთ გასასვლელი კარი. სად მიდიხართ ქალბატონო? ვაიმე აღარ შემიძლია გამიგიჟებს ეს ხალხი. რაღა ეხლა დამაცადეთ ერთი ორი სიტყვა თეკლა. ერთი წუთი მოდი ელენეს ნახვა მინდოდა და ვერ ვასწრებ რა. ხო და მოდი დადექი მათქმევინე რასაც გეუბნები და შემოვა ისიც დარწმუნებული ვარ აბა და ნახავ იმასაც ერთი წუთი მან ხო კოტე შვილიშვილი რომ აყლაყულდა. ვერ არის ხო იცი? ხო, არა ნუ სად გამოხედე, კაი, ხო, კაი, წავიდე. ქალბატონო. თვითონ მოგიკითხა. მადლობა ჩემგანაც მოიკითხეთ. არაფრის ღირსი არა. აი ხა ნამდვილად გავგიჟდები რა. მოკლედ რა მოვიფიქრე რაც უნდა გავაკეთო დავიღალე ბოლო-ბოლო აი მაგიდაზე დავდებ მივალ და დაინახავს და მიხვდება ალბათ თვითონ რა უნდა რა ვიცი. არ შემიძლია ვერ ვეუბნები მაინც ვიტყვი. თეკლა. თეკ ძვირფასო. აი იქ მაგიდასთან მიდი ძალიან თხოვ შენთვის სიურპრიზი მაქვს. ხო, პატა მეჩქარება რა. კუთხეში ბოლოში. ვაიმე პატა, იცოდი ხო ფეიხოას ჩემი რომ მიყვარდა ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მეჩქარება და რომ მოვალ მერე შევჭამ. გოცნი. ფეიხო. ფეიხო. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, 10 ლარიანს ხო ვერ დამიხურტავებთ? კი ბატონო, რა პრობლემაა, მომიცით? აი, ინებეთ. მადლობა. აქ 6 ლარია. იცით რა, სხვა არ ამიგზა, თუ გინდა მას ნამცხვარს მოგართმევთ. ჰა. კარგით, მომეცით ნამცხვარი. კი ბატონო, ეხლა აი, ორი ნამცხვარი. ერთი და მეორე კაფეტერიისაგან. ვა, რა მაგარია. ერთის ფასად ორი ნამცხვარი? რა ერთის ფასად ორი ნამცხვარი? ორივესი უნდა გადაიხადოთ და 8 ლარით და მიმადეთ. მადლობა, რა არის ეს, რა ხდება რაღაც? მე გავიგე რა. ნუ ბიჭო, კლიენტი გადიოდა და ჩხუბობდა, რატო ჩხუბობდა? აა, კრემიანი ნამცხვარი უნდოდა და მე სხვა მივეცი. და კრემიანი ნამცხვარი თუ უნდოდა, სხვა რატო მიეცით? ვაიმე ლაშა, მეც იცი რამდენი რამე მინდა ხოლმე, მაგრამ სად არის? გაგიჟდები რა. ლაშა ბიძია, ტელეფონი დაგრჩა და მოგიტანე. ო, ვინმე სხვა დაურეკავ შენთვის. არა, იმ ქალმა მოგწერა, რა ქვია, დიანა, ხო? რა მომწერა? ჩემო ბაჭია, მე შენი სტაფილო ვარ და როცა გინდა შემახრამუნეო. ეს პირველი და მეორე. კარგი, გაჩერდი ნუ გამეუბნები კაცო. ისე ბიძა, იცი რა საშიში ქალია? რომ მოგწერა და რო არ უპასუხე, მერე დაგირეკა და ბავშვის ხმით რო გავაგონე, თვითონაც ბავშვის ხმით მიპასუხა. გაჩერდი ხო, გაჩერდი ნუ გამიყვები ოღონდ დამანებე ერთ თავი რა. შენ ხო არ მიწერე? არა, წავედი მე სახლში. მოდი აქ, მოდი. რატომ მიწერე? რატომ მიწერე მეთქი გეკითხები მე შენ? ეხლა შენ ამხელა ბიჭი ხარ ბიჭო, ამხელა კაცი ხარ უკვე რა, რანაირად იქცევი გამაგებინე რა. ნუ ეხლა აქ ადამიანები არიან და არ გეჩხუბები სახლში მიდი და მე მოგივლი იქ როგორც საჭიროა. კარგი რა. გაჩერდი ეხლა ნუ წუწუნებ, გადი. უყურე ერთი ამას რა. შევალ მე ჩემ. ლაშა სად არის? თქვენ რომ ბრძანდებით? მეგობარი გოგონა. თქვენ? მე დამხმარე გოგონა. უიმე დიანა! იცი ისა დასრული ვარ ფქვილით და ვერ გაკოცებ. აი აქ არა ხარ დასრული. ვაშა, იცი? ხო. დილას მოგწერე და არ მიპასუხე. მერე დაგირეკე და ისევ არ მიპასუხე. გადავწყვიტე რომ ჩვენ შორის ყველაფერი დამთავრდა. ხო, ვიფიქრე რომ აღარ დაურეკავ, აღარ შევხვდები, მაგრამ მერე SMS-ი რომ მომწერე, მეც მომენატრე, ჩემო ბულბულო. მივხვდი რომ უფრო შემიყვარდი და იმ წუთს მძიმე შენთან გამოფრინდი. ბულბულო, მოკლავ ნიკა. ლაშა, შენთვის სიურპრიზი მაქვს. რა სიურპრიზი? ვის გავს და დათვს? შენ გავს დათუჩო. მე რო არ გეყოლები გვერდზე, აი ეს ჩაიხუტე და აღარ მოგენატრები. უკაცრავად. ფუფულა. ერთი წუთით. ძალიან. ფუმფულ. ლაშა, 100 დღეში თუ იყავ ვერ მითხარი, ჩემს გაგირიგებდი. რამეს ხომ არ ინებებთ? ორი ყავა მომიტანე. ლაშა, იცი რა ვიფიქრე? არა. მოდი საღამოს კინოში წავიდეთ. არ მიყვარს კინოს ყურება. და ვინ გითხრა რომ კინოს საყურებლად გეძახი? სადი მოემზადე. მიდი გელოდები. მოემზადები, ხო. მოემზადებ. ძალიან ფუმფულა. ო, ცივა, ცივა. აი მე როგორ აა, მაგრა ცივა, მაგრა. ბატონო ზაურე. აგი რა. გამაცხადებელი მოვიტანე. ვაიმე, ვაიმე თქვენ გაიხარეთ ბატონო ზაურ, გავიყინე. კი, გავიხარე, მაგრამ ვერ მოგცემ. ფეხებთან უნდა დავიდგა ფეხებთან. ვაიმე. ვაიმე ცივა. აი, ცივა, ცივა ბატონო ზაურ, გავიყინე, ცივა. მაგრად ტეხავს, ხო? ხო, მაგრად, ხო, სიმონ. ხო, კი, სიმონ, ცივა. ეს ასე კი ტეხავს. მეტი არაფერი. ასე კი, ტეხავს სიმონ, კი, ტეხავს. მოდი ბიჭო, ერთი ეს ქაღალდი გამომართვი შენ. ქაღალდი გამოგართვათ? აა. და შენ გააგრძელე ახლა მოძებნე. ხო, ესე. გააგრძელე მოძებნე. ოიმე. გააგრძელე ბიჭო, მოძებნე. რაღაც მიყო ბატონო. ვაიმე, ეს გამიცივდება და მერე ჩემი გასაკეთებელი იქნება ყველაფერი. შენ რა გითხარი მე? ა? მაინც არ გათმი ცოტა? არა, არა. არა? ცოტა რა, ცოტა, ცოტა. ბატონო. ბატონო. რაღაცა გამოქლიავებული მეჩვენება. რა? რა ვიცი ბატონო ზაურ, ეს თეკლას მინდა რომ ცოლობა ვთხოვო და არაფრით არ გამომდის რა, ხარ ამიშლის ხელს, ხარ ამიშლის და რა გავაკეთო არ ვიცი რა. ბიჭო, მერე რა უნდა მაგის თქვა, მიდი და პირდაპირ ვთხარი, თუ გამომყვები კარგი და თუ არა ერთი შენი ო ბატონო, ბატონო ზაურ, ეს აგა კიდე მოიტაცე, გახვიე ნაბადში, შემოაგდე ცხენზე და გაიქეცი ტყეში. მართლა? მერე ჟანდარმერია რო გავამეკიდოს რა ვქნა? ეგრე ნუ ბოდიანობ რაღაცებს, რაც გითხარი ისე გააკეთე, გაიგე შენ? არ მინდა მოტაცება ბატონო ზაურ. მოტაცება რომ მინდოდეს მე აქამდე მოვიტაცებდი მე თვითონ. ბიჭო, სხვა გზა მეტი არა გაქვს, მე ზიადა. თუ არ მოიტაცე, ისე მე გამოგატან შენ სულს. მე ღმერთო რა დავაშავე, ერთი ნორმალური ადამიანი გამომიგზავნე რომ ნორმალური რჩევა მომცეს რაღაც აღარ შემიძლია. გამარჯობა, მადლობა ღმერთო, მადლობა. ნინო ბუღალტერი მოსულა, ნინო ბუღალტერი. ა შენ კაფე. მადლობთ. ბატონო ზაურ, ანგარიშ ფაქტურების წასაღებად მოვედი. აი ეგ ზემოთ თაროზეა და წაიღე. აუ სად? აი მაწვნის ბანკას ხედავ, იზია. ხედავ ხო? აი ფურცელი მოხსენი და წაიღე, აი. ბატონო ზაურ, ხო, წადი ეხლა, წადი, ხო გადავმუშაობ. წადი. რაო ბუღალტერი ნინო როგორ ხარ? რა ქენი? თეკლას უთხარი? არა, ისა ნინო ბუღალტერი, აი ვერ მოვახერხე, მინდოდა მეთქვა, მაგრამ უნივერსიტეტში აგვიანდებოდა და წავიდა და ვერანაირად ვერ უთხარი. ეხლა იქ არის. მე გეტყვი რაც უნდა გააკეთო. რა უნდა გავაკეთო, აბა? უნდა წახვიდე უნივერსიტეტში, გამოიყვანო გარეთ და იქ თხოვო ცოლობა. იქ უნივერსიტეტში, იქვე? ტყუილად უხსნი. რატო? მაინც უარს ეტყვის. შენ თუ ახვალებ, დაახვალე ბატონო ზაურ. ვინახვალებ? შენსავი ჭირიანი კი არა ვარ. უყური ერთი ამაში. 4-5 წლის შემდეგაც ასეთი ბედნიერები ვიქნებით. რა საყვარელი ხარ დათუჩა. შენ რაზე ფიქრობდი? მე? ამინდზე. უი, ზუსტად ისეთი ამინდია მე და შენ რო გვიყვარს. ასეთი ამინდი გვიყვარს ჩვენ? ლაშა, უკაცრავად ერთი წუთით. ლაშა, ერთი წუთით მობრძანით სამზარეულოში შეკვეთა. უი, უკაცრავად უნდა გავიქცე შეკვეთა ყოფილა სამზარეულოში და. კარგი, ლაშა, ხო მანამდე მაკოცე. ერთი წუთით გავდივარ. ახ მე რა აღარ ვიცი რა ვქნა რა. ლაშა, რამდენით მომიმატე ხელფასი? კარგი ხო 50 ლარით მოგიმატეთ. ასით? არ არის ცოტა, კარგია. მე რა ვქნა კაცო, რა ვქნა რა. როგორ მე უნდა მოვიცილო თავიდან, როგორ მე უნდა მოვიშორო თავიდან, მაგრამ როგორ მოვიშორო ჯერ ეგ მაგას ვერ მოვიფიქრებ. ჯერ უნდა მოვიფიქრო როგორ გავიპარო აქედან. როგორ გავიპარო აქედან აღარ შემიძლია კაცო, რა უყურა ხო უნდა გავიპარო. დადუჭა. კარგი ლაშა. რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ და აქ ნამცხრებს ვითვლი, რომ ამ ოთახში რო ჩავიკეტო, ვიცოდე რამდენი ხანი მეყოფ. არ ვიცი რა, როგორღაც უნდა გავიპარო აქედან. ვაიმე ლაშა, იმდენი პომადა წაისვა, მე მგონი სისხლი მოეწამლება. ჯობია ექიმთან წაიყვანო. თქვენ ჯობია კლიენტებს მიხედოთ რა. როგორღაც უნდა გავიპარო აქედან, როგორ გავიპარო, როგორ რა? ასე დამინახავს, როგორ გავიპარო, როგორ რა? როგორ რაც უნდა გავიპარო, ა? რა მოვიფიქრე, იცი? გინდა ჩემ პალტოს თავსაფარს და სათვალეს მოგცემ და ისე გაიპარე. რას ლაპარაკობთ ეხლა ქალის ტანსაცმლით გავიდე გარეთ მომეცი! მომეცი. აი მე ლაშა ჩემი. მე აუ რა ყოჩაღ ვიცო რა, ყოჩაღ ვიცო რა. დედა როგორ გიხდება ეს პალტო? დედა ლაშა ორი ზამთარი მეცვა. თუ გინდა მოგცემ. იაფად. კარგი რა, ნუ მიცვა რა, კარგი რა, ეხლა მაგისთვის მცხელა კაცო ახლა მე, ა? ლაშა, ისე რა ძალა ქონდა რომ გაიცანი. ლამაზია თუ არა, ჩემნაირი ხასიათი მაინც ქონდეს კარგი. მე კარგით რა, ნუ ვიცოდა რა. ტესტები უკვე დაგირიგდათ. სხვათა შორის საკმაოდ რთული ტესტებია. დრო კი ცოტა გაქვთ, ასე რომ სრული მობილიზაცია და შეუდექით მუშაობას წარმატებებს გისურვებთ. დაიწყეთ. ერთი და იგივე ვარიანტები შეგვხვდა. შენ მაგისგან მოიწერ. ჩემგან გადაიწერე. შენ სხვა ვარიანტები გაქვს. არ მაინტერესებს. შენ მე გიყვარვარ და ჩემგან გადაიწერე. ო, კაი. ვლაპარაკობთ, ხელი მეშლება. თეკლა, აბა ეს თმა ოდნავ გადაიწერა. თეკლა, იცი რა, მე სულ ბე ვარიანტები შემოხაზე. რატომ? ბოთე ხარ და მაგიტო. სოფი, შენ რაქენი იცი, სულ დე ვარიანტები შემოხაზე. დებილი ხარ და იმიტომ. დებილი ხარ და იმიტომ. ჩუმად რა, ხელი მეშლება. ჩუმად რა, ხელი მეშლება. თეკლა. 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 სოფი, რა არის, იცი, როცა რამე მჭირდება და ნერვიულობ, ყოველთვის პაატას ხმა ჩამესმის ხოლმე და მაგდენებს. თეკლა, რა უცნაურია მეც. თეკლა. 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 ერთი წუთი გამოდი. ერთი წუთი გამოდი რაღაც უნდა გითხრა. ჰა? ტუჩზე მაქვს რამე? ერთი წუთი გამოდი. არ ვერ გამოვალ. კარგი, ვერ გამოვალ, ტესტებს ვწერ. თეკლა, გთხოვ, ერთი წუთი. აი ეხლა რა გავაკეთო, ტესტები ვწერო თუ თქვენ გისმი? შენ იყა დაჯეკი ეხლა მაგ თორე. რა მოხდა? თქვენ რატომ ადექით? დაასრულეთ უკვე თუ რატომ? ისე უბრალოდ. აა, კარგი, იმუშავეთ. თეკლა, გეხვეწები, ერთი წუთი გამოდი, რა მოგივიდა თეკლა? გთხოვ, ერთი წუთით გამოდი სადღაც. თეკლა, გირეკავ და აიღე იცოდე თეკლა გირეკავ, საქმე მაქვს მეთქი რაღაცა ეხლა მიპასუხე ერთი წუთი. თეკლა, ერთი წუთი გამოდი გეხვეწები, საქმე მაქვს რაღაცა ერთი წუთი გამოდი. პაატა, ვერ გამოვალ. ვერ გამოხვალ? ვერ გამოხვალ თეკლა? კარგი. კარგი. ვაიმე ბიჭის დრო! ბიჭის დრო ხალხო! მოდი! დაეწყვეტე ეზოში შედის სულ ყველა ბიჭის დრო! რა ხდება? რა ბოდიში ის მიწის ძვრა და დაეწყვეტ და ეზოში ჩადით რა ერთი წუთი. უპასრევად? თქვენ ნუ გვიშლით ხელს თუ შეიძლება ახალგაზრდა. ლექცია დატოვეთ თავისუფლად. უკაცრავად, უკაცრავად. ეს ვისი სტუდენტია ხო არ იცით? იცით რა, არა მგონია რომ სტუდენტი იყოს, უფრო მგონია რომ ვიღაცას მოაკითხა, ის ვიღაცა არ იმჩნევს და ჩვენ კიდე ხელი გვეშლება ტესტებს ვერ ვწერთ. სოფი. ან სტუდენტია კი. უფრო ხასიათი რაღაცა, მაგრამ იცი რა გვარია? რა გვარია, რა გვარი? რას ლაპარაკობ? მართლა? ლაშა, შენ და დიკოსთან იცი რა, ერთი სათხოვარი მაქვს. იქნებ ჩემ ბაქარს რამე სამუშაო უშოვოთ. ისე კი არ გეუბნები, ლაშა, ისე არ მინდა. ჩემი ბაქარი სხვათა შორის პარტიაშიც იყო. მიტინგებზეც გამოჩნდა ერთი ორჯერ. ბიჭო, სკანდირებდა კიდეც. კარგი რა ბიჭო რა, ეხლა მაგისთვის მცალია მე, ჰა? როცა გეცნებ, ეხლა არ გაჩქარი. ჯერ არა ეს საჩქარო, როცა დრო გექნება მაშინ, მაგრამ უმჯობესია ეხლა მალე. კარგად აბა. კარგად მოძღვრე. ისევ პომადას ისვამს, გავალმე და მერე გამოდი. აჰა. გამარჯობა ნუნუ. გამარჯობა. რა მის ხომ არ მithმე? რა ვიცი აბა რა. მზეს ავიღებ და ამ მშვენიერ ქალბატონს მივატან. არა გვაქვს მზე. არა უშავს. არა უშავს. რა ნაზი ხელი გაქვთ. რა ქვიათ? ვაიმე, ლაშა სულ მიმცემს. რატომ არ მპასუხობთ? რატომ არ მპასუხობთ? თქვენი თვალები მეტყველია? თქვენ კი ხართ უტყვი. მე ხომ უთქვენოდ კაცი არ ვარ, მე ვარ პირუტყვი. ახლა სიკვდილი მირჩევია. დიახ, სიკვდილი მირჩევნია. ცოდვას გავხევი. ნუ ღარ მაწვალებთ, გამიფხილე თქვენი საქმე. მოიწმინეთ ქალბატონო. გამონი მე კაცო დალი! არასდროს არ განაგრძეთ თქვენ. რა მინდოდა რომ თქვენთვის მეკითხა? იცი რას გეტყვი, დატოვეთ აუდიტორია ხელს გუშლით რა. ძალიან ხო დატოვეთ, თორემ ვისთანაც ხართ, ისიც უკან გამოყვებათ, დატოვეთ ძალიან ხო. კი ბატონო, ეგ ის ვისთან არის? თეკლა, თქვენთან? არა. ვისთან ხართ? მე? დიახ. ვა, როგორ ხარ ძმაო, რას ვეფხი? როგორ ხარ, რას ვეფხი? ეს როგორ გამიხარ? აუ, რა მაგარი კაცი ხარ? გემართლავე შენ. როგორ ხარ ძმაო, რას ვერ მის, აუ, რა მაგარი კაცი, რატო არ მიგარეთ? ერთხელ არ უნდა დამირეკო. ორივე. მოდი, ცოტა ხანი როგორ გამელაბ ნელი დატოვეთ აუდიტორია, თორემ კი ბატონო, ცოტა ხანი, რაში ნელი მემოსვავს კიდე როგორ ძმები? ხო, მე საერთოდ ზოგადად ნელი მემოსვავს. კი ბატონო, ერთი წუთი გავიყვანე ეხლა. რა მაგარი კაცი ხარ? უკაცრავად ვიცი რომ ხელი შეგეშალათ, ასე რომ ხუთ წუთს დაგიმატებთ, გაგრძელეთ. საუკაცრავად რაღაც მინდა გითხრათ, ეს ბიჭი ტყუილა გააგდეთ. როგორ ტყუილად? იცით, ძალიან დიდი ბოდიში. არ მყავს მე ერთი წუთი დამელოდე ბოლო მალე რა ვიცი რა მოგივიდა. რა გნებავ? რა უნდა გითხრათ ეხლა? გამოჩი. გვერდზე აუდიტორიიდან გამომგზავნეს და სულ ცოტა ხნით რამოდენიმე წუთით სარცი და თეკლა გვათხოვეთო და ესე იგი თეკლასთან ხართ, ხო? და რატომ მოდიხართ, რატომ უშლით ხელს თეკლას, ჩვენ რატომ გვიშლით ხელს? დატოვეთ აქაურობა რა ახალგაზრდაო რა. ნუ გვიშლით ხელს, ძალიან გთხოვთ. თქვენ საერთოდ ვინ ხართ თეკლასი? დიახ, მე? დიახ, ვინ ხართ? მშობელი. გადი გარეთ. გადი, კი ბატონო, ერთი წუთი. ხო გითხარი ბოლომდე შენ კიდე რა ტკის? უკაცრავად ხო ერთი წუთი რა. თეკლა, შეგიძლია ამიხსნა რა ხდება? ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად. კარგი, გასაგებია, არ არის საჭირო ბოდიშები. არა მგონია რომ დროში ჩაეტიო, ასე რომ თქვენი ტესტი გასცემს პასუხს ყველაფერს და ლექციის შემდეგ კიდევ დავილაპარაკოთ. თეკლა, ვერ მოასწრებ შენ შენი ტესტის დამთავრებას და ჯობია ჩემი დაწერა. ხო რა. ჩემპიონი ბორშია რა, მსოფლიო ჩემპიონია ბორშებს შორის. საქართველოს ჩემპიონია. თბილისის ბრინჯაოს მედალოსანია. ხო ელენე? ხო რა ვიცი, ბორშის ჭამას ვაპირებ. არა ნიკა არ მოსულა. რა? რა ვიცი მე შენთან მეგონა და. ხო, რა ვიცი მეც ვეჩხუბე შუა დღეს. რა? იმიტომ რომ ღირსი იყო. ხო, კარგი, ნუ ნერვიულობ ელენე, მოვა აბა სად წავა. ხო, კარგი. არა, ეს ისეთი ცხელია, საერთოდ უნდა მოხსნა ასპარეზობიდან. არა, მერე მაინც შევჭამ. ოუ. როგორ ხარ ლაშა? როგორ გამიხარ და სახლში რო ხარ, მოდი აქ. ხო, კარგად. კი, კარგად ვარ, საქმე მაქვს შენთან, რას აკეთებ? რა ვიცი, აი ჭამას ვაპირებ. ჭამას აპირებ? რას ჭამ, მამას ჭამ? რა არის? ბორში რა არის? ნეტა რა არის? ბორში? დიდი არაფერია, რა გინდა, მერე ჭამე. მომისმენე. რა უნდა გითხრა? შენ ხო იცი მე თეკლას ცოლობა რომ უნდა ვთხოვო, ხო? კი. ხო და ლაშა არაფრით არ გამომდის, რა არ ვეცადე, ხარ ამიშლის ხელს, ხან ვინ შემოვა, ხარ რა მოხდება, ხან ვინ დარეკავს, არ ვიცი. დღეს მე იქ უკვე უნივერსიტეტშიც მივაკითხე და იქაც არაფერი არ გამომივიდა, თან მე მგონი გაბრაზებულიც არის და უნდა დამეხმარო ლაშა. გაბრაზებულია? ხო. რა მოხდა ეხლა აჩუქებ რამე საჩუქარს და გაულის. დამშვი ეხლა, დამშვი. აუ რა გაჭმევს ამას. მომისმენე. რა არ იცი, მაგისთვის ეხლა ყველაზე დიდი საჩუქარი იქნება, რომ მე რო ცოლობას ვთხოვ, გესმის ლაშა შენ? პატა, გინდა გითხრა მაგისთვის ყველაზე კარგი საჩუქარი რა იქნება? რა იქნება? თუ თავს დაანებებ, იქნებ ვინმე წესიერს შეხვდეს ვინმე. ადე კი დამშვი, დაანებე თავი რა არის, რა გაჭმევს ამას? ლაშა გეხვეწები, ძალიან გთხოვ რა, მე ეხლა შენ რაღაც ხუმრობ და იმას შვები და რა გენაღვლება, მე მკითხე აბა ერთი, შენ რა აწყობილი გაქვს საქმე, ჩვენ დათუნია ყავს და აგიწყვია ცხოვრება და ხარ და ბედნიერი ხარ. მე არ მინდა დახმარება. მეცი ეს დათუნია და ჯანდაბა მე რა, ჯანდაბა. კარგი მითხარი რა გინდა და დაგეხმარები მithარი. ხო და ეგრე არ ჯობია ლაშა, რატოს ბორში და ის არის? ბორში. ერთი წუთი ლაშა მომისმინე, რა მოგივიდა, დამეხმარე თქო ერთი წუთი რა. კარგი, მაინც ცხელია ეს და. ხო, ლაშა, ძალიან გთხოვ, მირჩიე რამე, რა მოგივიდა, დამეხმარე, მეგობარი არ ხარ ლაშა, რა მჭირს, მიჭირს ხო? კარგი, რა პრობლემაა პატა, გამაგებინეთ, რა პრობლემა? წარმოიდგინე რომ მე ვარ თეკლა და მთხოვე ხელი. კარგი. შენ ხარ თეკლა, მე ვარ პაატა. მე ვარ თეკლა. კარგი, უკვე თეკლა ხარ? კი, უკვე თეკლა ვარ. კი ბატონო, დავიწყოთ. თეკლა. მოდი ჩემთან. კარგი, რა მოგივიდა გავიგე. შენ არაფერში არ გჭირდება დახმარება, გატყობ მე შენ. მაშინ მჭირდება შენი დახმარება და ერთი წუთი მომისმინე, კარგი, მოდი, შენ იყავი პაატა, მე ვიქნები თეკლა. გაწყობს და შენ ამიხსენი და მე უფრო ადვილად დამამახსოვრდება, თან ემოციებსაც გავიგებ რა რეაქციები ექნება დაახლოებით. კარგი? მიდი, შენ ხარ პაატა. აი ეს გამომართვი? აჰა. აი ეს გამომართვი. შენ ხარ პაატა, მე ვარ თეკლა. მიდი. უკვე პაატა ვარ? კი, უკვე პაატა ხარ, დაიწყე, მიდი. აიმე! რა ხის მარშულა რა გეპილობს საკეთებ რა დამიხმარებთ პაატა ხარ, ისე არ კარგი, ერთი წუთი სერიოზულად ბაშა დამეხმარე რა მოგვივიდა რა გჭირს? კარგი. მოვა და არ ვიცი, გავიტანჯი აღარ შემიძლია. გაჩერდი კაცო. ხო. შენ მართლა პაატა ხარ მე მგონი. ეხლა მომისმინე. გისმენ. ძალიან მარტივია. მიდიხარ თეკლასთან? ხო. მეუბნები. ხო. თეკლა ძვირფასო. გამომყვები ცოლად. კი პაატა. ძალიან კარგი. და უკეთებ თითზე ბეჭედს. ეს არის და ეს. ანუ სულ ეს არის? სულ. მე ბოლ შემჩენ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა რა. ასე გებია ეხლა ბეჭედს უკეთებ მარტივია ხომ, მაგრამ არ ბეჭედს ვაიმე ლაშა. ვაიმე ლაშა დამეხმარე ეხლა მართლა დამეხმარე ეხლა. დაიყო და ბეჭედი გამეჭედა და ვეღარ ვიხსნი ლაშა გიხოწები დამეხმარე მოვა თეკლა მალე ხო ლაშა რა. კარგი არა უშავს მოიხსნი ეხლა მაგ ბეჭედს რა მოხდა? რას მოვიხსნი ბიჭო ესე ადვილი გონია ამის მოხსნა? რა რატო? რატო ბებია ჩემი რომ მოკვდა ძილის მოხსენი თითიდან. მოიცე შენ არა თქვი რომ ბებია ჩემმა მაჩუქაო? მაჩუქა როცა ცოცხალი იყო და მერე რომ მოკვდა ხო ვეღარ მოიხსნიდა და მე მოხსენე. მოდი გეხვეწები ლაშა დამეხმარე რა მოგივიდა მეგობარი არ ხარ მოხსენე ეს ბეჭედი თითთან თორე მოვა ეხლა თეკლა და რას მიშლი ეხლა იცოდე ლაშა. პაატა ნახე როგორ შეიცვალა სიტუაცია. ეხლა შენ თეკლას ხელი კი არ უნდა თხოვო. ხელი უნდა შესთავაზო. ლაშა ძალიან თუ დამეხმარე მეთქი რაღაცა მოხსენი სანამ თეკლა მოსულა ეს ბეჭედი გეუბნები ეხლა რაღაცაში დამეხმარე. აი პაატა მოვიფიქრე რაც უნდა. ხო დამეხმარე ლაშა მოვა მალე მოვა ეხლა უნივერსიტეტიდან დაბრუნდება რა გჭირს ვერ გავ. პაატა აი გამომართვე ეს. რა არის რა მინდა ეს? თითი უნდა მოიჭრა. ამაგიჟებს რა თითი უნდა მოვიჭრა ბიჭო გელახავ შენ ნორმალური რა თითი უნდა მოვიჭრა გაგიჟდი შენ. ვის რა თუნდაც 9 თითა ბიჭი ვის მოეყოლება. რატო პაატა, რატო 9 თითა გამაგებინე? რატო? რატო 9 თითა? ეგ თითი არ გადააგდო და იქნები ისევ 10 თითა. ნუ უბრალოდ ერთი თითი ჯიბეში გექნება რა. აყორე ეხლა ამას რა, ე ხუმრობის ხასიათზე რა, შენ რო ხუმრობ, იცი რას გეტყვი ეხლა, რო ავიღო ეს ვაზა ღირსი არა, გამოვიყარე, გამოვიქარო და შემოგაყარე იმან დაგამსხვრიო თავზე, ჰა? ხუმრობის ხასიათზეა. გეუბნები დამეხმარე რა ადამიანურა და დგას აქ და ჭამს თავის ბორშს და ისინი და ერთ ამბავშია. ლაშა. რა არის? ვაზა. ვიცი რომ ვაზაა და რა მე? ხელი გამეჭედა ლაშა. ძალიან ხო მომხსენი ეხლა რომელიმე მაინც მომხსენი ლაშა რომ მოვიდეს და ესე რომ დამინახოს ხელი გამეჭედა ლაშა ძალიან. რა გინდა გიხდება მშველი რაღაცა. ლაშა შენ ნორმალური ხარ ლაშა რატო დამსინი ვერ გავიგე ეხლა რომ მოვიდეს ის გოგო შენ თავში ტვინი გაქვს საერთოდ ჰა? ესე რომ დამინახოს მე ჰა? აღარ შემიძლია ხელს უკვე რა. მე მოგაჩიჩქნო ყველაფერი ქონები დამსინი. ადექი დამეხმარე. ეხლა გეუბნები. ცოტა იოზროვნე რა განაზმიე ცოტა რა. აქეთ ვაზა, აქეთ ბეჭედი გაქვს. რა მოხდა მერე ბა? რა მოხდა? არ არის ლაშა ხუმრობის დრო, გითხარი მოვხსენი რომელიღაც. შენ ხვდები ეხლა საერთოდ რა სხვათა შორის შენ გამიკეთე ეს ბეჭედი. რა მე რო გამიკეთე რა მე მერე ის რო ცოლად მომიყვანე. ვა მართალი. ხო აი ეგრე, ხო? მოიცა პატა ესე იგი მეხუთე ცოლი მომიყვანე მე? მეხუთე ცოლი მომიყვანე თან ბიჭი? თან რანაირი ბიჭი კაცო? არ ვიცი ეხლა ვინ არის? აა ჩემი ნუ ჰა. თეკლა? აი. კარები არ გავაღო მოხსენი რომელი ესე არ დამინახავს ლაშა არ გავაღებ, არ გავაღებ. ვაიმე კარები არ გავაღე. თეკლა მოდი. პაატა აქ ხარ? რა გაქვს ხელში? ხელში? ხო, ხელზე. ეს ვაზა. ეს ვაზა. ნახე რა ორიგინალურია. და მეორე ხელში? მეორე ხელში არაფერი თეკლა რა მაქვს? არაფერი არა გაქვს. აბა აჩვენე რო არაფერი არა გაქვს. აჩვენე აბა რო არაფერი არა გაქვს. აჩვენე ხო აჩვენე. აჩვენე. რას აკეთებ? ბატონო? რას აკეთებ? აი ლაშამ თხოვა რომ შეამოწმე ბორშიც ცხელი ხო არ არის და ვაიმე ძალიან ცხელი. პაატა, მომისმინე, ძალიან გაბრაზებული ვარ შენზე. შენ გამო გამომაგდეს დღეს ლექციიდან და წამოდი ახლა სახლში და ამიხსენი რატომ მოხვედი. წამოდი. პაატა, რას აკეთებ? რა არის თეკლა, არ მაქვს უფლება რომ მეზობლის საყინულეში შევყო ხელი რა. აი მე ლაშა მიხედე მაგას, წავედი მე. მიმხედავ. შემიძლია ლაშა ეს რა ხდება რა რატო არ მიმართლებს მომაძრე გეხვეწები ან ეს მომაძრე რაღაცაში დამეხმარე ძალიან გამიმშრალი ესეთი. გამიმშრალი ჰა. მალახები. ჰა მიდი იქნება მომაძრო ეგ არის ბიჭო, ეგ არის ვერ ვიძრობ, ა? ვაიმე ეტყობა ბორში ტიპ-ტიპა როა გაძრო ადი. გასიარა რა. ვაიმე მომეცი აქ თეკლა! წავედი ეხლა და თეკლა ნახე გამძვრა! რა დებილობებს ვლაპარაკობ? ეს თქვენი ვაზაა და წავიღებ და მერე შემოგიწევთ. არ გაჭრა ეგ ვაზა. ლაშა რა ხდება? არ არის არაფერი ელენე, არაფერი. აი მე ლაშა ნიკა არ მოსულა? ნიკა? არა არ მოსულა. აი მე ლაშა ძალიან ვნერვიულობ, ტელეფონი აქვს გამორთული. ბოშე. კარგი, რა მოგივიდა შენ კიდე რა განერვიულებს? მოვა სად წავა რა? ხო იცი ადრეც ხო დაიმალ. აა ნიკა გამისკდა რა გულია. გამოდი ეხლა გამოდი ბავშვი ვით რომ ნიკა ნიკა. არ არის აქ. მაგრამ ნიკას წერილია. მიდი წაიკითხე. მე არავის არ გიყვარვართ, სულ მეჩხუბებით და მტუქსავთ, ამიტომ წავედი სახლიდან. ჩემს თავს მე თვითონ მივხედავ. პეტოს რომ ხელფასი აქვს, იმაზე მეც ყოველთვის ვიშოვი. პ დ არაფერს რო არ სწავლობს, პ ს უნდა იყოს აქ. ლაშა ბიძია, ჩემს შტაბში რომ მეძებდი, დებილი კი არა ვარ, ისევ იქ დალმალულიყავი. ვაიმე ნიკა. ვაიმე ნიკა მართლა ეხლა. ვაიმე ნიკა. ვაიმე, ვკითხე მზარდ არ მინახავს ნიკაო. ვაიმე, ვაიმე. მეტეთი და როგორი ნერვიულა იმ ზარმაც, როგორი ნერვიულა. სამი ქვა ყავდა დარჩენილი და დუფანაც კი ყოფნიდა, მაგრამ ადგან ეგრევე მიატოვა თამაში. აა ოქროს გული აქვს ემზარი ძიეს. ძალიან, ძალიან, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ახ, პატრულში. ვაიმე, პატრულში ხო არ დაგირეკია? კი. პატრული წავიდა კატოსთან. ნიკას ძალიან უყვარს კატო და ვიფიქრე იქ ხო არ იმალება თქო. ვაიმე ნიკა! ნიკა მოიცა, კარგი ხო დაწყნარდი რა მოგივიდა. გამარჯობა, გავგიჟდი ნიკას აბა რომ ლაშა, ინერვიულე ხო? ჩამეხუტე და დაწყნარდები. მობრძანით სამზარეულოში შეკვეთაა. უიმე უკაცრავად უნდა გავიქცე შეკვეთა ყოფილა სამზარეულოში და. კარგი, ლაშა, ხო მანამდე მაკვეცე. ერთი წუთით გავდივარ. ახ მე რა აღარ ვიცი რა ვქნა რა. ლაშა, რამდენით მომიმატე ხელფასი? კარგი ხო 50 ლარით მოგიმატეთ. ასით? არ არის ცოტა, კარგია. კი. მე რა ვქნა კაცო, რა ვქნა რა. როგორ მე უნდა მოვიცილო თავიდან, როგორ მე უნდა მოვიშორო თავიდან, მაგრამ როგორ მოვიშორო ჯერ ეგ მაგას ვერ მოვიფიქრებ. ჯერ უნდა მოვიფიქრო როგორ გავიპარო აქედან. როგორ გავიპარო აქედან აღარ შემიძლია კაცო, რა ხო უნდა გავიპარო? დადუჯა. რას ვაკეთებ, ლაშა? რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ და აქ ნამცხრევს ვითვლი, რომ აქ ამ ოთახში რო ჩავიკეტო, ვიცოდე რამდენი ხანი მეყოფ. არ ვიცი რა, როგორღაც უნდა გავიპარო აქედან. ვაიმე ლაშა, იმდენი პომადა წაისვა, მე მგონი სისხლი მოეწამლება. ჯობია ექიმთან წაიყვანო. თქვენ ჯობია კლიენტებს მიხედოთ რა. როგორღაც უნდა გავიპარო აქედან, როგორ გავიპარო, როგორ რა? ასე დამინახავს, როგორ გავიპარო, როგორ რა? როგორ უნდა გავიპარო, ა? რა მოვიფიქრე, იცი? გინდა ჩემ პალტოს თავსაფარს და სათვალეს მოგცემ და ისე გაიპარე. რას ლაპარაკობთ ეხლა ქალის ტანსაცმლით გავიდე გარეთ მომეცი! მომეცი. აი ლაშა ჩემი. აუ რა კაი ყოჩაღ ვიცო რა, ყოჩაღ ვიცო რა. დედა როგორ გიხდება ეს პალტო? დედა ლაშა ორი ზამთარი მეცვა. თუ გინდა მოგცემ. იაფად. კარგი რა, ნუ მიცვა, მაგრამ კარგი რა, ეხლა მაგისთვის მცხელა კაცო ახლა მე, ჰა? ლაშა, ისე რა ძალა ქონდა რომ გაიცანი. ლამაზია თუ რა, ჩემნაირი ხასიათი მაინც ქონდეს კარგი. მე კარგით რა, ნუ მიცოდა რა. ტესტები უკვე დაგირიგდათ. სხვათა შორის საკმაოდ რთული ტესტებია. დრო კი ცოტა გაქვთ, ასე რომ სრული მობილიზაცია და შეუდექით მუშაობას, წარმატებებს გისურვებთ. დაიწყეთ. ერთი და იგივე ვარიანტები შეგვხვდა. შენ მაგისგან მოიწერ. ჩემგანმა დაიწერე. შენ სხვა ვარიანტები გაქვს. არ მაინტერესებს. შენ მე გიყვარვარ და ჩემგან გადაიწერე. კაი. ლაპარაკობთ, ხელი მეშლება. თეკლა, აბა ეს თმა ოდნავ გადაიწერა. თეკლა, იცი რა, მე სულ ბ ვარიანტები შემოხაზე. რატომ? ბოთე ხარ და მაგიტო. სოფი, შენ რა ქენი, იცი, სულ დ ვარიანტები შემოხაზე. დებილი ხარ და იმიტომ. დებილი ხარ და იმიტომ. ჩუმად რა, ხელი მეშლება. ჩუმად რა, ხელი მეშლება. თეკლა. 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 სოფი, რა არის, იცი, როცა რამე მჭირდება და ნერვიულობ, ყოველთვის პაატას ხმა ჩამესმის ხოლმე და მაგ. თეკლა, რა უცნაურია მეც. თეკლა. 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 ერთი წუთი გამოდი. ერთი წუთი გამოდი, რაღაც უნდა გითხრა. ტუჩზე მაქვს რამე? ერთი წუთი გამოდი. არა, ვერ გამოვალ. კარგი, ვერ გამოვალ, ტესტებს ვწერ. თეკლა, გთხოვ, ერთი წუთი. აი ეხლა რა გავაკეთო, ტესტები ვწერო თუ თქვენ გისმენ? შენ იყარ დაჯეკი ეხლა მაგ თორე. რა მოხდა? თქვენ რატომ ადექით? დაასრულეთ უკვე თუ რატომ? აი ისე უბრალოდ. კარგი, იმუშავეთ. თეკლა, გეხვეწები, ერთი წუთი გამოდი, რა მოგივიდა თეკლა? გთხოვ, ერთი წუთით გამოდი სადღაც. და იღე იცოდე თეკლა გირეკე საქმე მოგეთქი რაღაცა ეხლა მიპასუხე ერთი წუთი თეკლა ერთი წუთი გამოდი კი ხო საქმე რაღაცა ერთი წუთი გამოდი. პაატა ვერ გამოხვალ. ვერ გამოხვალ? ვერ გამოხვალ თეკლა? კარგი. კარგი. ვაიმე ბიჭის დრო! ბიჭის დრო ხალხო! მოდი! დაეწყვეტე ეს შადი სულ ყველა ბიჭის დრო! რა ხდება? რა ბოდიში ის მიწის ზრა და დაეწყვეტ და ეზოში ჩადით რა ერთი წუთი. უპასუხავთ? თქვენ ნუ გვიშლით ხელს თუ შეიძლება ახალგაზრდა. ლექცია დატოვეთ დაუპირებთ. უკაცრავად. ეს ვისი სტუდენტია ხო არ იცით? იცით რა, არა მგონია რომ სტუდენტი იყოს, უფრო მგონია რომ ვიღაცას მოაკითხა, ის ვიღაცა არ იმჩნევს და ჩვენ კიდე ხელი გვეშლება ტესტებს ვერ ვწერთ. სოფი. ან სტუდენტია კი. უფრო ხასიათი რაღაცა, მაგრამ იცი რა გვარია? რა გვარია, რა გვარი? რას ლაპარაკობ? მართლა? რაშა, შენ და დიკოსთან იცი რა, ერთი სათხოვარი მაქვს. იქნებ ჩემ ბაქარს რამე სამუშაო უშოვოთ. ისე კი არ გეუბნები, ლაშა, ისე არ მინდა. ჩემი ბაქარი სხვათა შორის პარტიაშიც იყო. მიტინგებზეც გამოჩნდა ერთი ორჯერ. ბიცო! სკანდირებდა კიდეც. კარგი რა ბიცო რა, ეხლა მაგისთვის მცალია მე, ჰა? როცა გეცნებ, ეხლა არ გაჩქარი. ჯერ არა ეს საჩქარო, როცა დრო გექნება მაშინ, მაგრამ უმჯობესია. ეხლა მალე. კარგად აბა. კარგად მოწმე. ისევ პომადას ისვამს, გავალმე და მერე გამოდის. აჰა. გამარჯობა ნუნუ. გამარჯობა. რა ის ხომ არ გინდ მე? რა ვიცი აბა რა. მზეს ავიღებ და ამ მშვენიერ ქალბატონს მივატან. აქ შეჭამ თუ მანდ მოგიტანო? არ მინდა დიანა, არ მინდა ეს ჩახოხბილიც მეყო, ბლინები აღარ მინდა. ესე იგი მანდ მოგიტანო. ნახე რა გემრიელია გასინჯე, მგონი მართლა ძალიან კარგი გამომივიდა. არ მინდა, არ მინდა, მართლა არ მინდა, არ მინდა, არ მინდა. მაშინ მე შევჭამ. ვაიმე აბა რაში შევა მე? ეს პასტა გიყიდა საბავშვო ლაშუნა. შევალ მე გამოვიცვი, მერე კაფეტერიაში უნდა ჩავიდე. ლაშუნა, პერანგი გაგიუთავე. ერთ წუთით, ერთ წუთით. ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. მოდი, მოდი, ელენე, მოდი. ლაშა, რა ხდება? არაფერი, არაფერი. ვა, ყვავილები მოგართვეს? მე არა, შენ გამოგიგზავნა დიანა, გამომართვე. მე ავედი ჩემ ოთახში. არსადაც არ ახვალ ვაჟ ბატონო, მიდი დადექ შენ ადგილას. ჩვენ ლაპარაკი ჯერ არ დაგვიმთავრებია. მოიცადე, რა მოხდა ეხლა რა დააშავა? მე არაფერი არ დამიშავებია, მასწავლებელი რაღაცებს მაბრალებს. არაფერსაც არ გაბრალებს. წყნარად ვიჯექ ჩემთვის. არაფერსაც არ გაბრალებს, იმანაც სწორედ ესე თქვა. თავისთვის იჯდა წყნარად. მერხზეო! და თან ზურგით მასწავლებლის მერხზეო! კარგი, აი იყო, რა მოგივიდა დაწყნარდი დამშვიდი კაცო რა. მე რო შემოვიდა, ხო ჩამოვედი. ლაშა, ერთი კითხე, ლუკას ცხვირში წიგნი რატო ჩაარტყა? რა? ბავშვს ჩაარტყი წიგნი ბიჭო, ჰა? შემთხვევით მოხდა, ძალით არ მინდოდა. და შემთხვევით თვალში რომ მოხვედროდა? ხო. თვალში როგორ მოხდებოდა, ცხვირში დაუმიზნე. შენ არ იცი რომ ადამიანებს არ უნდა ჩაარტყა რაღაცეები, მით უმეტეს წიგნი? საკონტროლოს არ მოწენებდა, ხელს აფარებდა. და ამიტომ რა ჩაარტყა? აბა რა მექნა, მერე ცხვირზე მოვეკიდე ხელი და დავინახე. ეს გამაგიჟებს რა ნიკა მომისმინე? შეიგნე რომ ესე მოქცევა არ შეიძლება, გაიგე? წინა კვირაში დამიბარეს არ სწავლობსო, ეხლა დამიბარეს იჩხუბაო. გავგიჟდები რა. შავიძე, რატო არ ესმის, რომ ჩემ თავში არ შედის და ტყუილად ნერვებს რატო იშლის? რამდენი ხანია მინდა გითხრა და აი გადავწყვიტე და ცოლად გამომყვები? აი ეს უკვე კარგია. რო გამოვა პირდაპირ ამას ვეტყვი. თეკლა, როგორ ხარ? აქედან როგორ, საიდან? პაატა ძალიან მეჩქარება, უნივერსიტეტში თქვენთან რაღაც წერა მაქვს. ხო და ეხლა უნდა გავიქცე მოვემზადო. თეკლა, ერთი წუთით რა რაღაც უნდა გითხრა. მოიცა, ერთი წუთით. თეკლა, ერთი წუთით რაღაც მაქვს შენთვის სათქმელი და თეკლა, ერთი წუთით რაღაც მაქვს შენთვის სათქმელი. თეკლა, ერთი წუთით ძალიან ხო მომისმინე. კარგი მითხარი, ოღონდ მეც უნდა გითხრა რაღაც. მართლა? ხო. კარგი, მაშინ ჯერ შენ მითხარი. არა, ჯერ შენ მითხარი. არა, თეკლა, ჯერ შენ მითხარი. კარგი, პაატა, ჩემ ფეხზე დგახარ. უი, თეკლა, ბოდიშს გიხდი, უკაცრავად ვერ დამინახე. მაგრამ ეხლა ჩემი სათქმელი აღარ გამოდის და აბა. ხო, კარგი, პაატა, აბაზანაში შევალ და იქ მითხარი გავიგე. თეკლა, ერთი წუთით, არ პაატა, მითხარი! თეკლა! ცოლად გამომყვები? პაატა, მითხარი, მესმის აქ. თეკლა, ცოლად გამომყვები, თეკლა? პაატა, მითხარი, მესმის. თეკლა, ცოლად გამომყვები, თეკლა? პაატა, რატომ არ მითხარი, რაც უნდა გეთქვა? ერთი წუთი მომისმინე, ეხლა გეუბნები, მაგრამ ეტყობა ვერ გაიგე. აი აქ დადექი ძალიან ხო, დადე ეს. მეჩქარება, პაატა. ორი წუთი დამაცადე, რაღაც მაქვს მნიშვნელოვანი ჩემთვის სათქმელი, ხო? თეკლა. პაატა, რა გაცილებს? აბა რა კურსი შეხედე პირველად და გამეცინა ეს. და შემიხედი აქედან შენ თეკლა დაჯექი მუხლებს დადექი შენც ესე არ გამოვა დადექი ერთი წუთი. თეკლა, მოკლედ დიდი ხანია მინდა გითხრა და ეხლა გადავწყვიტე რომ უნდა გითხრა რომ მორჩი და წახვალ? რა ხდება ბატონო პროფესორო, რა როდის მოხვედი, რას აკეთებ აქ ვერ გავიგე, ამიხსენდი რა ხდება ბატონო პროფესორო? არაფერ, დღეს დილით მოვედი, ჩემ ანტენას იუსტირებას უკეთებდი მოლში და წავალ. კარგად წავიკავ. ნახვამდის, კარგით. ახი ეს გიში ბოდიში ხო? არა, იყავით, ნუ შეწუხდები. კი, არა, არ ვწუხდები, გაგაცილებ და გავაგრძელებ მე. კი ბატონო. პაატა, დამაგვიანდა რა. თეკლა, ერთი წუთით მომისმინე, ორი არა, კიდევ ერთხელ უნდა გავირეპეტიციო გამჭის, რატო არაფერი არ გამოდის, რა არის, ვერ გავიგე. თეკლა. მე შენ ძალიან დიდი ხანია მიყვარხარ და ძალიან უნდა ცოლად მაგ. შენ ხარ ჩემ. პაატა, რა? რას აკეთებ? რას ვაკეთებ? თეკლა. მსხალს გამithლი თეკლა. ჰა? კარგი, პაატა რა, შენ თვითონ გათავდე მეჩქარება ძალიან. რა მჭირს რა მსხალზე გამოდის და იმაზე რატო არ გამოდის? შეიგნე რომ სწავლას უნდა მიეჩვიო, გაიგე? ხედავ რას მეუბნება, სწავლას უნდა მიეჩვიო, კარგი. წავკითხავ ერთ წიგნს, წავკითხავ მეორეს, მესამეს, მეოთხეს. მერე შევჯდები ამ წიგნებზე, გავყიდი ყველაფერს, ვიყიდი წიგნებს და გავხდები ჩაქცეული განათლებული ბავშვი. ნუ ბოდიალობ ერთი რაღაცებს, ნუ ბოდიალობ ნიკა რა. არავის არ უყვარვარ რა. კარგი, ეხლა ნუ დაიწყე ეს წუწუნი. შენ ხო არ მიწერე? არა, წავედი ოთახში. მოდი აქ, მოდი. რატომ მიწერე? რატომ მიწერე მეთქი გეკითხები მე შენ? ეხლა შენ ამხელა ბიჭი ხარ, ბიჭო, ამხელა კაცი ხარ უკვე რა, რანაირად იქცევი გამაგებინე რა. ნუ ეხლა აქ ადამიანები არიან და არ გეჩხუბები სახლში მიდი და მე მოგივლი იქ როგორც საჭიროა. კარგი რა. გაჩერდი ეხლა ნუ წუწუნებ, გადი. უყურე ერთი ამას რა. შევალ მე ჩემ. ლაშა სად არის? თქვენ რომ ბრძანდებით? მეგობარი გოგონა. თქვენ? მე დამხმარე გოგონა. უიმე დიანა. იცი ისა დასრული ვარ ფქვილით და ვერ გაკოცებ. აი აქ არა ხარ დასრული. გიჯდება დიკო. ლაშა, იცი? ხო. დილას მოგწერე და არ მიპასუხე. მერე დაგირეკე და ისევ არ მიპასუხე. გადავწყვიტე რომ ჩვენ შორის ყველაფერი დამთავრდა. ხო, ვიფიქრე რომ აღარ დაურეკავ, აღარ შევხვდები, მაგრამ მერე SMS-ი რომ მომწერე, მეც მომენატრე, ჩემო ბულბულო. მივხვდი რომ უფრო შემიყვარდი და იმ წუთშივე შენთან გამოფრინდი. ბულბულო. მოკლავ ნიკა. ლაშა, შენთვის სიურპრიზი მაქვს. რა სიურპრიზი? ვის გავს და დათვს? შენ გავს დათუჩო. მე რო არ გეყოლება, მე აი ეს ჩაიხუტე და აღარ მოგენატრები. უკაცრავად. ერთი წუთით. ძალიან. ლაშა, 100 დღეში თუ იყავ ვერ მითხარი, ჩემოს გაგირიგებდი. რამეს ხომ არ ინებებთ? ორი ყავა მომიტანე. ლაშა, იცი რა ვიფიქრე? არა. მოდი საღამოს კინოში წავიდეთ. არ მიყვარს კინოს ყურება. და ვინ გითხრა რომ კინოს საყურებლად გეძახი? წადი მოემზადე, მიდი გელოდები. მოემზადები, ხო. მოემზადებ. ძალიან ფუმფულა. ცივა, ცივა. აი მე როგორ აა, მაგრა ცივა, მაგრა. ბატონო ზაური. აი რა. გამაცხადებელი მოვიტანე. ვაიმე, თქვენ გაიხარეთ ბატონო ზაურ, გავიყინე. კი, გავიხარე, მაგრამ ვერ მოგცემ. ფეხებთან უნდა დავიდგა ფეხებთან. ვაიმე. ვაიმე ცივა. აი, ცივა ბატონო ზაურ, გავიყინე, ცივა. მაგრად ტეხავს, ხო? ხო, მაგრად, ხო, სიმონ. ხო, კი, სიმონ, ცივა. ეს ასე კი ტეხავს. მეტი არაფერი. ასე კი, ტეხავს სიმონ, კი, ტეხავს. მოდი ბიჭო, ერთი ეს ქაღალდი გამომართვი შენ. ქაღალდი გამოგართვათ? აა. და შენ გააგრძელე ახლა მოძებნე. ხო, ესე. გააგრძელე მოძებნე. ოიმე. გააგრძელე ბიჭო, მოძებნე. რაღაც მიყო ბატონო. ვაიმე, ეს გამიცივდება და მერე ჩემი გასაკეთებელი იქნება ყველაფერი. შენ რა გითხარი მე? ა? მაინც არ გათმე ცოტა? არა, არა. ცოტა რა, ცოტა. მაგრამ ბატონო. რაღაცა გამოქლევებული მეჩვენება. რა? რა მჭირს რა? რა ვიცი ბატონო ზაურ, ეს თეკლას მინდა რომ ცოლობა ვთხოვო და არაფრით არ გამომდის რა, ხან ამიშლის ხელს, ხან ამიშლის და რა გავაკეთო არ ვიცი რა. ბიჭო, მერე რა უნდა მაგის თქვა, მიდი და პირდაპირ ვუთხარი, თუ გამომყვები კარგი და თორე ერთი შენი ბატონო, ბატონო ზაურ, რა არის, ეს ადექი და მოიკაცე, გახვიე ნაბადში, შემოაგდეს ხეზე და გაიქეცი ტყეში. მართლა? მერე ჟანდარმერია რო გამომეკიდოს რა ვქნა? ეგრე ნუ ბოდიანობ რაღაცებს, რაც გითხარი ისე გააკეთე, გაიგე შენ? არ მინდა მოტაცება ბატონო ზაურ, მოტაცება რომ მინდოდეს მე აქამდე მოვიტაცებდი მე თვითონ. ბიჭო, სხვა გზა მეტი არა გაქვს, მე ზიადა. თუ არ მოიტაცე, ისე ვინ გამოგატან შენ სულს. ვაიმე ღმერთო რა დავაშავე, ერთი ნორმალური ადამიანი გამომიგზავნე რომ ნორმალური რჩება მომცეს რაღაც აღარ შემიძლია. გამარჯობა, მადლობა ღმერთო, მადლობა. ნინო ბუღალტერი მოსულა, ნინო ბუღალტერი. ა შენ კაფე. მადლობთ. ბატონო ზაურ, ანგარიშ ფაქტურების წასაღებად მოვედი. აი ეგ ზემოთ აროზია და წაიღე. აუ სად? აი მაწვნის ბანკას ხედავ იზია. ხედავ ხო? აი ფურცელი მოხსენი და წაიღე, აი. ბატონო ზაურ, ხო, აი, წადი ეხლა, წადი, ხო გადავმუშაობ. წადი. რა ბუღალტერი ნინო როგორ ხარ? რა ქენი? თეკლას უთხარი? არა, ისე ნინო ბუღალტერი, აი ვერ მოვახერხე, მინდოდა მეთქვა, მაგრამ უნივერსიტეტში აგვიანდებოდა და წავიდა და ვერანაირად ვერ უთხარი. ეხლა იქ არის. მე გეტყვი რაც უნდა გააკეთო. რა უნდა გავაკეთო, აბა? უნდა წახვიდე უნივერსიტეტში, გამოიყვანო გარეთ და იქ თხოვო ცოლობა. იქ უნივერსიტეტში, იქვე? ტყუილად უხსნი. რატო? მაინც უარს ეტყვის. შენ თუ ახვალებ, დაახვალე ბატონო ზაურ. მინახველებ. შენსავი ჭირიანი კი არა ვარ. უყურე ერთი ამაში. 4-5 წლის შემდეგაც ასეთი ბედნიერები ვიქნებით. მე რა საყვარელი ხარ დათუჩა. შენ რაზე ფიქრობდი? მე? ამინდზე. უი, ზუსტად ისეთი ამინდია მე და შენ რო გვიყვარს. ასეთი ამინდი გვიყვარს ჩვენ? ლაშა, უკაცრავად ერთი წუთით. ლაშა, ერთი რა შენ რა განერმულობს? შენ მაინც დიანას უყვარხარ და მე? და ისე, იცი რა მაინტერესებს, მთელი გზა მაგაზე ვფიქრობდი და დიანას სახლი არა აქვს? რატომ ეკითხები? რავი, მაინც რო არ ჩაგვესიძოს, მაგიტომ. შენ ბევრს ნუტლი იკინებ და შედი ეხლა ხელპირი დაიბანე, მერე იმეცადინე და ჩააბარე ყველაფერი დედაშენს. მიდი, ჩქარა, სწრაფად. ნახე ნუ თან მიზოზინებს კაცს. შედი მეთქი რომ გეუბნები. ელენე, ისე პრინციპში რაღაცაში მართალია ეს ხო იცი? რაღაცა გეგონება ქალები ხო ისე მექცევა ეს დია. კარგია ლაშა, ხო ხედავ, ქმრობა არ გამოგდის და ეგ მაინც ცადება. შენ იხუმრე და დღეს უკვე 10 SMS-ი მომწერა, აი განახებ. არა, არ წაგაკითხებ. 10 SMS-ი მომწერა, 10. კარგი რა. გუშინ კიდე სადღაც დამპატიჟა. დღეს აგერ ეს ყვავილები. შეიძლება მომიტაცოს და სადმე სოფლად დამალოს. ნუ დაიწყე შენც ნიკასავით წუწუნი. წუწუნი კი არა, წინასწარვე გეუბნები მე არ დავრჩები. წავალ, მე გამოვიცვლი და ჩამოვალ. მე კიდე გავალ აივანზე გავალ ერთი გადავიხედავ, ცეცხლით გული ხო არ დავიღე. აჰა, აი. აჰა, SMS-იც მომწერა რა არ მინდა, არ წავიკითხე და საერთოდ დავტოვებ ამ ტელეფონს აქ და აღარ მინდა არაფერი გამაგებეთ. მიდა. ლაშა ბიძია, SMS-ი მოგივიდა. ლაშა ბიძია, დიანა გწერს. რა? ჩემო მონადირე, მე შენი შველი ვარ და მოდი. და მოდი მომინადირე. მოიცა. ლაშა ბიძია, შენ ტელეფონი მე მაქვს. რატომ რაც არ უნდა იყოს, უნდა მივიდე და უნდა უთხრე, ხო? არა, არ არსებობს, არა. პატა. არა, შანსი არ არის, ვერ მოვა. ილაპარაკე. დავილაპარაკო, ვაცნით სუფრაზე ვარ, სუფრაზე. სუფრაზე, გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ, გაგვიმარჯოს. გართულობა, ბედნიერება, გაგვიმარჯოს, კარგად იყავით, ხო? აბა, გაგიმარჯოს. არ გესმის? ხო, ჭამეთ რაღაცა ისე, ჭამეთ ისე უსვამთ, ისე უზმოზე უსვამთ, ხო? ხო, არ გესმის ახლა? გაგვიმარჯოს რა. არაფერს გაიხარეთ. თეკლა ცოლად გამომყ. ვაიმე რა ხდება რა, არის ბოლო-ბოლო გამაგებული რა ხდება? რა გინდა, რა გინდა, რა გინდა? რას ქვია მე რა მინდა თქვენ რა გინდათ აქ არ შეიძლება რა გჭირთ რა აყრი ფეხლეს მანდარინები და მიირთვი. ცოტა ხანი დავჯდები რა აქ, ხო არ შეგიშლი ხელს? კი, შემიშლი ქალბატონო, ნუ ხელს შემიშლი. კარგი. პაატა, ისეთი რამე უნდა მოგიყვე. გუშინ ვიყავი ჩემ ინდირასთან, ბავშვს ახალი ტანსაცმელი მივიტანე. მერე? ჯერ 4 თვისაა ბავშვი და ისეთი რამე იქის რა რომ გითხრა გაგიჟდებიო. რაღა გაგიჟება გინდა, მაგრამ მაინც. ქალბატონო, რა ხდება? ხო და რას გეუბნებოდი, ესე იგი რომ დაინახა ის ახალი ტანსაცმელი ამ ბავშვმა, რა ქნა იცი? ჩაიფსა. იცი რატო? რატო ჩაიფსა? რატო ეს ქალბატონო, დროზე მოყევით, რატო ჩაიფსა? რატო და რომ გაეხადათ ის ძველი და ახალი ჩაიცვათ რა ნიჭიერიანა ცვალოს ბებო. ქალბატონო, ეს ვაიმე გავგიჟდები, ეხლა გავგიჟდები მიდიხართ ხო თქვენ მე მგონი მიდიხართ ხო უკვე ხო? თაივანზე გავალ რაღაც საქმე. რა გინდა თაივანზე? აქ არის გარეთ, აქედან არის გარეთ გასასვლელი კარი. სად მიდიხართ ქალბატონო? ვაიმე აღარ შემიძლია გამიგიჟებს ეს ხალხი. რაღა ეხლა დამაცადეთ ერთი ორი სიტყვა თეკლა. ერთი წუთი მოდი ელენეს ნახვა მინდოდა და ვერ ვასწრებ პაატა. ხო და მოდი დადექი მათქმევინე რასაც გეუბნები და შემოვა ისიც დარწმუნებული ვარ ალბათ და ნახავ იმასაც ერთი წუთი არ ხო კოტე შვილიშვილი რომ აკლაყუდა. ვერ არის ხო იცი? ხო, არა მე მზად გამოხედე, კაი, ხო, კაი, წავიდე. ქალბატონო. თვითონ მოგიკითხა. მადლობა ჩემგანაც მოიკითხეთ. არაფრის ღირსი არა. აი ხა ნამდვილად გავგიჟდები რა. მოკლედ რა მოვიფიქრე რაც უნდა გავაკეთო დავიყალე ბოლო-ბოლო აი მაგიდაზე დავდებ მივალ და დაინახავს და მიხვდება ალბათ თვითონ რა უნდა არ ვიცი. არ შემიძლია ვერ ვეუბნები მაინც ვიცი. თეკლა. თეკ ძვირფასო. აი იქ მაგიდასთან მიდი ძალიან გთხოვ შენთვის სიურპრიზი მაქვს. ხო, პაატა მეჩქარება რა. კუთხეში ბოლოში. ვაიმე, პაატა, იცოდი ხო ფეიხოას ჩემი რომ მიყვარდა ძალიან დიდი მადლობა. ნუ ეხლა მეჩქარება და რომ მოვალ მერე შევჭამ. გოცნი. ფეიხო. ფეიხო. გამარჯობა. გამარჯობა. გასმით 100 ლარიანს ხო ვერ დამიხურტავებთ? კი ბატონო, რა პრობლემაა მომიცით? აი, ინებეთ. მადლობა. აქ 6 ლარია უკვე. იცით რა, სხვა არ მიგზავ, თუ გინდა მას ნამცხვერს მოგართმევთ. ჰა. კარგით, მომეცით ნამცხვარი. კი ბატონო, ეხლავე. აი, ორი ნამცხვარი. ერთი და მეორე კაფეტერიისაგან. ვა, რა მაგარია. ერთის ფასად ორი ნამცხვარი? რა ერთის ფასად ორი ნამცხვარი? ორივესი უნდა გადაიხადო და 8 ლარით და მიმადეთ. რა რა არის ეს? რა ხდება რაღაც? ვერ გავიგე რა. ნუ ბიჭო, კლიენტი გადიოდა და ჩხუბობდა, რატო ჩხუბობდა? აა, კრემიანი ნამცხვარი უნდოდა და მე სხვა მივეცი. და კრემიანი ნამცხვარი თუ უნდოდა, სხვა რატო მიეცით? ვაიმე ლაშა, მეც იცი რამდენი რამე მინდა ხოლმე, მაგრამ სად არის? გაგიჟდები რა. ლაშა ბიძია, ტელეფონი დაგრჩა და მოგიტანე. ო, ვინმე სხვა დაურეკავ შენთვის? არა, იმ ქალმა მოგწერა, რა ქვია, დიანა, ხო? რა მომწერა? ჩემო ბაჭია, მე შენი სტაფილო ვარ და როცა გინდა შემახრამუნეო. ეს პირველი და მეორე. კარგი გაჩერდი ნუღა მეუბნები კაცო. ისე ბიძა, იცი რა საშიში ქალია? რომ მოგწერა და რო არ უპასუხე, მერე დაგირეკა და ბავშვის ხმით რო გავაგონე, თვითონაც ბავშვის ხმით მიპასუხა. გაჩერდი ხო, გაჩერდი ნუღა მიყვები ოღონდ დამანებე ერთი თავი რა. არა გვაქვს მზე. არა უშავს. არა უშავს. რა ნაზი ხელი გაქვთ. რა ქვიათ? ვაიმე, ლაშა სულ მიმცემს. რატომ არ მპასუხობთ? რატომ არ მპასუხობთ? თქვენი თვალები მეტყველია? თქვენ კი ხართ უტყვი. მე ხომ უთქვენოდ კაცი არ ვარ, მე ვარ პირუტყვი. ახლა სიკვდილი მირჩევია. დიახ, სიკვდილი მირჩევნია. ცოდვას გამხედი. ნუ არ მაწვალებთ, გამიხილე თქვენი საქმე. მოიწმინეთ ქალბატონო. გამარჯვება კაცო. წყალი. უკაცრად განაგზეთ თქვენ. რა მინდოდა რომ თქვენთვის მეკითხა? იცი რას გეტყვი, დატოვეთ აუდიტორია ხელს გვიშლით რა. ძალიან ფხრივ დატოვეთ, თორემ ვისთანაც ხართ, ისიც უკან გამოყვებათ, დატოვეთ ძალიან ფხრივ. კი ბატონო, ეგ ის ვისთან არის? თეკლა, თქვენთან? არა. ვისთან ხართ? მე? დიახ. ვა, როგორ ხარ ძმაო, რა შეგვაქვს? როგორ ხარ, რა შეგვაქვს? რა იცი, როგორ გამიხარ? აუ, რა მაგარი კაცი ხარ? ემოციონალ შენ. როგორ ხარ ძმაო, რას ვერ მიცი, აუ, რა მაგარი კაცი, რატო არ მიგარეთ? ერთხელ არ უნდა დამირეკო. ორივე. მოდი, ცოტა როგორ დამელაპ ნელი მებო აუდიტორია თორემ კი ბატონო, ცოტა ხანი, რა შე ნელი მებო სვამს კიდე როგორ ბებია. ხო, მე საერთოდ ზოგადად ნელი მებო სვამს. კი ბატონო, ერთი წუთი გავიყვანე ეხლა მივიდა. რა მაგარი კაცი ხარ? უკაცრავად ვიცი რომ ხელი შეგეშალათ, ასე რომ ხუთ წუთს დაგიმატებთ, გაგრძელეთ. საუკაცრავად რაღაც მინდა გითხრათ, ეს ბიჭი ტყუილა გააგდეთ. როგორ ტყუილად? იცით, ძალიან დიდი ბოდიში. არ ტყავს მე ერთი წუთი დამელოდე მოვალ მალე რა წუთს რა მოგივიდა? რა გნებავთ? რა უნდა გითხრათ ეხლა? გვერდზე აუდიტორიიდან გამომგზავნეს და სულ ცოტა ხნით რამოდენიმე წუთით სარცი და თეკლა გვათხოვეთო და ესე იგი თეკლასთან ხართ, ხო? და რატომ მოდიხართ, რატომ უშლით ხელს თეკლას? ჩვენ რატომ გვიშლით ხელს? დატოვეთ აქაურობა რა ახალგაზრდა რა. ნუ გვიშლით ხელს, ძალიან გთხოვთ. თქვენ საერთოდ ვინ ხართ თეკლასი? დიახ, მე? დიახ, ვინ ხართ? მშობელი. გადი. კი ბატონო, ერთი წუთი. ხო გითხარი ბოლომდე შენ კიდე რა გჭირს? უკაცრავად. ხო დამელ ერთი წუთი რა. თეკლა, შეგიძლია ამიხსნა რა ხდება? ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად. კარგი, გასაგებია, არ არის საჭირო ბოდიშები. არა მგონია რომ დროში ჩაეტიო, ასე რომ თქვენი ტესტი გასცემს პასუხს ყველაფერს და ლექციის შემდეგ კიდევ დაველაპარაკოთ. თეკლა, ვერ მოასწრებ შენ შენი ტესტის დამთავრებას და ჯობია ჩემი დაწერა. ხო რა. ჩემპიონი ბორშია რა, მსოფლიო ჩემპიონია ბორშებს შორის. საქართველოს ჩემპიონია. თბილისის ბრინჯაოს მედალოსანია. ხო ელენე? ხო რა ვიცი, ბორშის ჭამას ვაპირებ. არა ნიკა არ მოსულა. რა? რა ვიცი მე შენთან მეგონა და. ხო, რა ვიცი მეც ვეჩხუბე შუადღეს. რა? იმიტომ რომ ღირსი იყო. ხო, კარგი, ნუ ნერვიულობ ელენე, მოვა აბა სად წავა. ხო, კარგი. არა, ეს ისეთი ცხელია, საერთოდ უნდა მოხსნა ასპარეზობიდან. არა, მერე მაინც შევჭამ. ოუ. როგორ ხარ ლაშა? როგორ ხარ, როგორ გამიხარ და სახლში რო ხარ, მოდი აქ. ხო, კარგად. კი, კარგად ვარ, საქმე მაქვს შენთან, რას აკეთებ? რა ვიცი, აი ჭამას ვაპირებ. ჭამას აპირებ? რას ჭამ, ამას ჭამ? რა არის? ბორში რა არის? ნეტა რა არის? ბორში? დიდი არაფერი, რა გინდა, მერე ჭამე. მოდი ისმენე. რა უნდა გითხრა? შენ ხო იცი მე თეკლას ცოლობა რომ უნდა ვთხოვო, ხო? კი. ხო და ლაშა არაფრით არ გამომდის რა, არ ვეცადე, ხარ ამიშლის ხელს, ხან ვინ შემოვა, ხარ რა მოხდება, ხან ვინ დარეკავს, არ ვიცი. დღეს მე იქ უკვე უნივერსიტეტშიც მივაკითხე და იქაც არაფერი არ გამომივიდა, თან მე მგონი გაბრაზებულიც არის და უნდა დამეხმარო ლაშა. გაბრაზებულია? ხო. რა მოხდა ეხლა, აჩუქებ რამეს აჩუქას და გაულის. დამშვი ეხლა, დამშვი. აუ რა გაჭმევს ამას. მომისმინე. რა არ იცი, მაგისთვის ეხლა ყველაზე დიდი საჩუქარი იქნება, რომ მე რო ცოლობას ვთხოვ, გესმის ლაშა შენ? პაატა, გინდა გითხრა მაგისთვის ყველაზე კარგი საჩუქარი რა იქნება? რა იქნება? თუ თავს დაანებებ, იქნებ ვინმე წესიერს შეხვდეს ვინმე. ადექი დამშვი, დაანებე თავი რა არის, რა გაჭმევს ამას? ფუ. ლაშა გეხვეწები, ძალიან ვთხოვ რა, მე ეხლა შენ რაღაც ხუმრობ და იმას შვები და რა გენაღვლება, მე მკითხე აბა ერთი, შენ რა აწყობილი გაქვს საქმე, ჩვენ დათუნია ყავს და აგიწყვი აქ ცხოვრება და ხარ და ბედნიერი ხარ, მე არ მინდა დახმარება. მეცი ეს დათუნია და ჯანდაბა მე რა, ჯანდაბა. კარგი. კარგი მითხარი რა გინდა და დაგეხმარები მითხარი. ხო და ეგრე არ ჯობია ლაშა, რატოს ბორში და ის არის. ბორში. ერთი წუთი ლაშა მომისმინე, რა მოგივიდა დამეხმარე თქო ერთი წუთი რა. კარგი, მაინც ცხელია ეს და. ხო, ლაშა, ძალიან ხო მირჩიე რამე, რა მოგივიდა დამეხმარე მეგობარი არ ხარ ლაშა, რა ჭირს, მიჭირს ხო? კარგი, რა პრობლემაა პაატა, გამაგებინეთ, რა პრობლემაა? წარმოიდგინე რომ მე ვარ თექლა და მთხოვე ხელი. კარგი. ხო. შენ ხარ თექლა, მე ვარ პაატა. მე ვარ თექლა. კარგი, უკვე თექლა ხარ? კი, უკვე თექლა ვარ. კი ბატონო, დავიწყოთ. თექლა. მოდი ჩემთან. კარგი, რა მოგივიდა გავიხარე. შენ არაფერში არ გჭირდება დახმარება, გატყობ მე შენ. ლაშა, მჭირდება შენი დახმარება და ერთი წუთი მომისმინე კარგი, მოდი, შენ იყავი პაატა, მე ვიქნები თექლა. გაწყობს და შენ ამიხსენი და მე უფრო ადვილად დავმასურდება, თან ემოციებსაც გავიგებ რა რეაქციები ექნება დაახლოებით. კარგი? მიდი, შენ ხარ პაატა. აი ეს გამომართვი? აჰა. აი ეს გამომართვი. შენ ხარ პაატა, მე ვარ თექლა. მიდი. უკვე პაატა ვარ? კი, უკვე პაატა ხარ, დაიწყე, მიდი. აიმე!